საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია Silknet-ი. ამ გაკვეთილზე ჩვენ ვისაუბრებთ პარალელურ გადატანაზე. ესე იგი, გვაქვს მოცემული სამკუთხედი, რომელიც ეყრდნობა წრფეს. შეხედეთ, თვალსაჩინოებისთვის აი ასე გავაკეთოთ. შეხედეთ, არის სამკუთხედი, რომელიც აი ამ წრფეს ეყრდნობა. მოდი თავთკეთ მოვნიშნოთ ეს სამკუთხედი. მოვხაზოთ. მოვხაზეთ და ამ საკუთხედს დავარქვათ A, B, C სამკუთხედი. ახლა ავდგეთ და ეს სამკუთხედი გავასრიალოთ აი ამ M წრფე დავარქვათ ამ წრფეს M წრფის მიმართ გავასრიალოთ. და რა მოხდება? შეხედეთ, გავასრიალეთ ამ სამკუთხედი, ეს სამკუთხედი და მივიღეთ ისევ M წრფეზე დგას და მივიღეთ სამკუთხედი. მოვხაზოთ ესეც. და თქვენ ნათლა ხედავთ ახლა, რომ იგივე სამკუთხედი მივიღეთ, ხო? იგივე სამკუთხედი მოვხაზეთ. ანუ აი ეს ჩვენი სამკუთხედი არ შეცვლილა. მოდით ახლა ავიღოთ ეს მოხაზულები და დავაწეროთ ახლა. აი ამ წერტილს დავაწეროთ A' წერტილი. ამ წერტილს მოდი გავალამაზოთ ეს ჩვენი სამკუთხედები ახლა. უფრო კარგად რომ დავინახოთ. ესე იგი, ეს არის A' წერტილი, ეს წვერო იქნება B' და აი ეს იქნება C'. ახლა უკვე დავაკვირდეთ. შეხედეთ, ამ დროს იძახიან, რომ მოხდა პარალელური გადატანა ABC სამკუთხედისა. რის მიმართ შეხედეთ? აი A' მიმართულებით. A' მიმართულებით M წრფის გასწვრივ გადავიტანეთ ჩვენ ეს სამკუთხედი. A წერტილი გადავიდა სად? A' წერტილში. B წერტილი გადავიდა, შეხედეთ, აი B' წერტილში და C წერტილი გადავიდა C' წერტილში. ჩვენ შეგვეძლოთ ძალიან თამამად, ეს არის A' მიმართულებით გადატანა, აი პარალელური გადატანა ABC სამკუთხედისა. ჩვენ შეგვეძლო გვეთქვა, რომ B' იყო ჩვენი მიმართული მონაკვეთი, რომლითაც გადავიტანეთ ეს ჩვენი სამკუთხედი ABC. ესე იგი, პარალელური გადატანა არის აგრეთვე გეომეტრიული გარდაქმნა. მოდით ახლა განვიხილოთ აი ესეთი ნახაზი, სადაც გვაქვს მოცემული თუ რა მიმართულებით და რა მანძილით უნდა გადავიტანოთ ჩვენი ფიგურა. აი ეს ფიგურა უნდა გადავიტანოთ x' მიმართულებით. სიგრძეც გვაქვს მოცემული, ხო? ავიღოთ რაიმე წერტილი, აი x' მიმართულებით. ავიღეთ წერტილი და მისი პარალელური წრფე გავავლეთ და გადმოვზომეთ ზუსტად x' წერტილი, მანძილი. აი ეს ამ მონაკვეთით მანძილი გადავზომეთ და მივიღეთ აი ეს წერტილი. იგივეს ვაკეთებთ ამ წერტილის შემთხვევაშიც, გადავზომავთ და ავიღებთ აი ეს, ამას დაემთხვევა ეს წერტილი, თუ გინდათ დავაწეროთ A, B, C, D. მივიღებთ აი აქ A' წერტილს, აქ მივიღებთ B' წერტილს, აქ მივიღებთ C' წერტილს და D' წერტილს, რომელიც X-ი არის ნებისმიერი ამ ფიგურიდან ნებისმიერი წერტილი, რომელიც აისახება X' წერტილში. ესე იგი, მოხდა პარალელური გადატანა ABCD ოთხკუთხედისა A', B', C', D' ოთხკუთხედში. ახლა რა ხდება, როდესაც შეხედეთ
გვაქვს მიმართული მონაკვეთი, რომლითაც უნდა გადაადგილდეს და წრფეების შემთხვევაში განვიხილოთ. როდესაც გვაქვს მიმართული მონაკვეთის თავი პარალელური წრფე, ცე წრფე გადაადგილდა პარალელური გადატანით ისევ ცე წრფეში. ხოლო ა წრფე განვიხილოთ, შეხედეთ, აი მიმართული მონაკვეთი ა წრფე მის პარალელურ წრფეში გადავიდა პარალელური გადატანით. ა წრფე გადაადგილდა ბ წრფეში. ხოლო ც წრფე, რადგანაც იყო ამის პარალელური, ისევ ც წრფეში გადაადგილდება. მოდით ასეთი ამოცანა განვიხილოთ. ქონდა მოცემული ც დ მონაკვეთი და გვითხრეს, რომ აბ მიმართული მონაკვეთით მოახდინეთ გადაადგილებაო. ესე იგი, მიმართულება საით აქვთ? აი აქეთ გვაქვს მოცემული ც წერტილიდან აი ამ მიმართული მონაკვეთის პარალელურ წრფეს აღმართავთ და დ წერტილიდანაც აგრეთვე პარალელურ წრფებს აღმართავთ. ახლა უკვე ავდგებით და აბ მონაკვეთის სიგრძეს გადავზომავთ აქ და მივიღებთ, რომ ც წერტილის პარალელური გადატანისას მივიღეთ ე წერტილი, აი ც წერტილიდან ავიდა ე წერტილში და დ წერტილი გადაადგილდა და მივიღეთ f წერტილი. მაშასადამე პარალელური გადატანისას მივიღეთ e f მონაკვეთი. ახლა განვიხილოთ ასეთი ამოცანა. აი ნახაზზე გვაქვს abcd მართკუთხედი და აშტრიხ წერტილი. შევასრულოთ უნდა abcd ფიგურის პარალელური გადატანა, რომლის დროსაც ა წერტილი აშტრიხ წერტილში გადადის. მაშასადამე აქ განვახორციელებ ჩვენ პარალელურ გადატანას ა აშტრიხ მონაკვეთით. ახლა მოდით გავაკეთოთ ეს ამოცანა, შევასრულოთ, აი ეს გადავიტანოთ აქ და ნახოთ ახლა. მოდით ეს მონაკვეთი ავიღოთ ახლა. აი ეს არის ეს ჩვენი მიმართული მონაკვეთი, რომლითაც უნდა შესრულდეს პარალელური გადატანა. ნახოთ ახლა დ წერტილიდან აგრეთვე აი ავიღოთ ზუსტად ა აშტრიხ მონაკვეთის პარალელური და სიგრძით ტოლი მიმართული მონაკვეთი. აი დაახლოებით აქ იქნება, მე მგონი, ხო? ეს იქნება დ შტრიხ წერტილი. ახლა ავიღოთ ც წერტილიდან მისი პარალელური და ტოლი სიგრძის უნდა იყოს ზუსტად და თუ თვალი არ მატყვებს, აი აქ იქნება. ახლა ბ წერტილიდან ავიღოთ ა შტრიხ მონაკვეთის პარალელური და სიგრძით ტოლი მონაკვეთი გვჭირდება და სადღაც აი აქ იქნება. ეს იქნება ბ შტრიხ წერტილი. მოდით ავდგეთ ახლა და შევაერთოთ ეს წერტილები და ნახოთ გამოგვივიდა თუ არა პარალელური გადატანა. აი. დაახლოებით აი ასეთი მართკუთხედი მივიღეთ, რომელიც პარალელური გადატანით ა ბ ც დ მართკუთხედის პარალელური გადატანით მივიღეთ ა შტრიხ ბ შტრიხ ც შტრიხ დ შტრიხ მართკუთხედი. მაშასადამე პარალელური გადატანით f ფიგურის ყოველი x წერტილი გადადის f შტრიხ ფიგურის x შტრიხ წერტილში, ისე რომ x x შტრიხი მონაკვეთი არის პარალელური ჩვენი მოცემული მიმართული მონაკვეთის ab მონაკვეთის და ამავე დროს x x შტრიხი მონაკვეთი არის ტოლი AB მონაკვეთის სიგრძისა და მიმართულებაც ემთხვევა AB მიმართულების AB მონაკვეთის მიმართულებას. ამას მიმართულ მონაკვეთს ვუწოდებთ ხოლმე ამოცანების დროს. ახლა განვიხილოთ ასეთი ამოცანა. შეასრულეთ სურათზე მოცემული H ფიგურის პარალელური გადატანა ორი უჯრით მარჯვნივ და სამი უჯრით ქვემოთ. შეხედეთ, ორი უჯრით მარჯვნივ ავიღეთ რაღაცა ნებისმიერი წერტილი ავიღეთ,
ორი უჯრით მარჯვნივ გადმოვთვალეთ და სამი უჯრით ქვემოთ. მაშინ ჩვენი მოცემული მიმართული მონაკვეთი, რომლითაც პარალელური გადატანა უნდა მოხდეს, არის აი ეს მონაკვეთი, ხო? ესე იგი, დავიწყოთ ახლა. უჯრიანი რეულში თქვენ ძალიან ადვილად გააკეთებთ ამ სამუშაოს. დავიწყოთ. აი ეს წერტილი სად გადავა? ორი უჯრით მარჯვნივ და სამი უჯრით ქვემოთ. შეხედეთ, აი ამ წერტილში გადავიდა. ეხლა ეს წერტილი წამოვიღოთ ორი უჯრით მარჯვნივ და სამი უჯრით ქვემოთ. დავაფიქსიროთ. ეხლა ეს წერტილი ორი უჯრით მარჯვნივ და სამი უჯრით ქვემოთ. მეოთხე წერტილი ეს იყოს ორი უჯრით მარჯვნივ და სამი უჯრით ქვემოთ. და მეხუთე წერტილი ორი უჯრით მარჯვნივ და სამი უჯრით ქვემოთ. მოდით ისევ ახლა სხვა ფერის ცარცით გავაკეთოთ, რომ კარგად გამოჩნდეს ჩვენი მიღებული ფიგურა. შეხედეთ, ჩვენი მიღებული ფიგურა. აი ეს ფიგურა, რომელიც ჩვენ მივიღეთ პარალელური გადატანით. აი, შეხედეთ, პარალელური გადატანით ორი უჯრით მარჯვნივ და სამი უჯრით ქვემოთ. მივიღეთ H ფიგურიდან H' ფიგურა. ახლა ასეთი ამოცანა განვიხილოთ. გვაქვს მოცემული A, B, C, D, E, F მრავალკუთხედი და ისეთი პარალელური გადატანა უნდა გავაკეთოთ. მოვახდინოთ, რომ A წერტილი გადავიდეს K წერტილში. ესე იგი, ჩვენ უკვე ფაქტიურად მოგვცეს ჩვენი მიმართული მონაკვეთი. ხომ? გვაქვს მიმართულება, აი A-დან K-მდე გადავიდესო და გვაქვს უკვე მანძილი. ისე უჯრებით გავაკეთოთ, უფრო იოლი იქნება. 1 2 3 4 5 6. მაშასადამე 6 უჯრით მარჯვნივ გადმოვედით და 2 უჯრით ქვემოთ. თითოეული წერტილი, მოდი ახლა გადმოვიტანოთ 6 უჯრით მარჯვნივ და 2 უჯრით ქვემოთ და ჩვენ უკვე მივიღებთ ახალ ფიგურას. ხო? ესე იგი, მოდით A წერტილი ვიცით, რომ K წერტილში გადმოვიდა. აი, A წერტილი გადმოვიდა K წერტილში. ეხლა F წერტილი 2 4 6 უჯრით მარჯვნივ და 2 უჯრით ქვემოთ გვინდოდა, ხო? 2 უჯრით ქვემოთ. აი შეხედეთ, ეს იქნება F წერტილის განმიღებული ფიგურა პარალელური გადატანის წერტილი, უფრო სწორად პარალელური გადატანის შედეგად. დავაწეროთ ეხლა ამას F'. ახლა E წერტილი როგორ მივიღოთ? 2 4 6 და 2 უჯრით ქვემოთ. აი, თურმე ეს არის E' წერტილი. ახლა D წერტილი 2 4 6 და 2 უჯრით ქვემოთ. D' წერტილი მივიღეთ. C წერტილიდან 2 4 6 და 2 უჯრით ქვემოთ. აი, ეს იქნება C' წერტილი. და დაგვრჩა B წერტილი. B წერტილი იქნება 2 4 6 და 2 უჯრით ქვემოთ. ზოგჯერ მიხვდებით ხოლმე კიდევაც სად არის ის წერტილი, მაგრამ ავიღოთ ჩვენ ზუსტად. შეხედეთ, აი შევაერთოთ ეს წერტილები. აი და მივიღეთ აი ეს მრავალკუთხედი აკა მიმართული მონაკვეთით, ხო? აკა მიმართული მონაკვეთი ქონდა თავდაპირველად მოცემული. ახლა როგორც მოდი შევხედოთ და გავიმეოროთ კიდევ ერთხელ, რომ პარალელური გადატანისას ფიგურა ინარჩუნებს თავის ზომებს, ხო? ზომა და ფორმა არ იცვლება ჩვენი სამკუთხედი, როგორც გადავიტანეთ წრფეზე. ახლა ასეთი ამოცანა ავიღოთ. განვიხილოთ ასეთი ამოცანა. აბა ნახოთ, ABCD მართკუთხედი გვაქვს მოცემული და AD მონაკვეთით პარალელური გადატანისასო გადადისო A'B'C'D' მართკუთხედშიო. და რომელიც
AB მონაკვეთით პარალელური გადატანისას გადადის EFMN მართკუთხედში. Რა მონაკვეთით უნდა შევასრულოთ პარალელური გადატანა, რომ ABCD მართკუთხედი გადავიდეს EFMN მართკუთხედშიო. Ეხლა ნახატზე რომ დავიტანთ ყველაფერს, არც ისე რთულად არ მოგვეჩვენება. Მაშასადამე ABCD მართკუთხედი პარალელური გადატანისას გადადის A'B'C'D მართკუთხედში, რომელიც AB მონაკვეთით, AD მონაკვეთით გადავიდა. Აი ეს არის ჩვენი მიმართული მონაკვეთი. Დავაფიქსიროთ ახლა. Დავაფიქსიროთ და გადავიტანოთ. Შეხედეთ, აწერტილიდან წამოვიდა, ესე იგი, აი ამ მანძილით უნდა გადმოვიდეს ეს ჩვენი მონაკვეთი, ამ მანძილით უნდა გადმოვიდეს. Машин აწერტილი ხომ მოხდება აი ამ წერტილში. Იქნება აქ A'-შტრიხ წერტილი, ხომ დაემთხვა ეს წერტილი. D წერტილი გადმოვიდა იმავე მანძილით და აი აქ იქნება ხომ სადღაც. ეს არის D'-შტრიხ წერტილი. B წერტილი გადმოვა აი ამ წერტილში, ეს იქნება B'-შტრიხ წერტილი და C წერტილი რომ გადმოვზომოთ აქეთ, აი აქ მოხდება C'-შტრიხ წერტილი. Მოდი მიღებული მართკუთხედი ახლა შევაერთოთ. აი ეს არის ჩვენი მიღებული მართკუთხედი, რომელიც მივიღეთ AD მიმართული მონაკვეთით პარალელური გადატანისას. ახლა A'B'C'D მართკუთხედი უნდა გადავიტანოთ AB მიმართული მონაკვეთით. Ანუ წავა ზემოთ, ხომ ეს? დავიწყოთ ახლა A'-შტრიხი წერტილი წამოვა და აი აქ იქნება, აქ მოხდება, ხო? Და ეს წერტილი იქნება უკვე ჩვენი E წერტილი, მიღებული E წერტილი. მოდი ამას წითლად გავაკეთებ უკვე მიღებულს, ხო? აი ეს იქნება ჩვენი E წერტილი. შეხედეთ, D'-შტრიხ წერტილი წამოვა, აი აქ გვექნება მიღებული. Ამას ერქმევა EFMN წერტილი იქნება. Ახლა ავიღოთ და AB მიმართული მონაკვეთით C წერტილი, ანუ B'-შტრიხ წერტილი. წავა სად? ზემოთ წავა აი ამ მიმართულებით. Მაშასადამე აი ეს იქნება ერთი წერტილი, ეს იქნება EF-ია გვაქვს, F წერტილი და N წერტილი, C'-შტრიხ წერტილი გადავა და მივიღებთ M წერტილს. Მოდი შევაერთოთ და მივიღეთ აი EFMN მართკუთხედი. Ახლა შეკითხვა როგორი იყო? Შეხედეთ, როგორი გადატანა უნდა გავაკეთოთ, რომ პირდაპირ პარალელური გადატანა, ანუ რა მიმართული მონაკვეთით უნდა მოხდეს, რომ ABCD მართკუთხედი გადავიდეს პარალელური გადატანით პირდაპირ EFMN მართკუთხედში? აბა დააკვირდით, მიმართული მონაკვეთი იქნება საით. ეს მიმართული მონაკვეთი პირდაპირ ძალიან კარგად ჩანს ნახაზიდან. შეხედეთ, აი ეს მანძილი ამ მანძილის ტოლია, ხომ? ერთ ზუსტად ტოლებია და დიაგონალებიც იქნება ტოლი. ამიტომ ჩვენი მიმართული მონაკვეთი იქნება AC მიმართული მონაკვეთით გადატანა. ალბათ შევამოწმოთ ახლა, A წერტილი გადავიდა აი ამ აქ, ხო? E წერტილში. B წერტილი ჩემი მიმართული მონაკვეთით, AC მიმართული მონაკვეთით, იგივე მანძილით, იგივე მიმართულებით გადავიდა F წერტილში. Კიდევ D წერტილი გადავიდოდა აი N წერტილში და თვითონ C წერტილი გადავიდოდა M წერტილში. მივიღეთ იგივე აი ეს EFMN ფიგურა. ამ გაკვეთილზე ჩვენ ვისაუბრეთ პარალელურ გადატანაზე. განვიხილეთ სხვადასხვა ამოცანები. ამით ჩვენი გაკვეთილი დასრულდა. გისურვებთ წარმატებას.